სალმებით ვაგრძელებ გზავის გაკვეთილებს. ეს მინდა შემოგთავაზოთ აი ეს ულამაზესი ნაგზავი. შეიძლება ითქვას, რომ შეხედე თუ არა მოვიხიბნე თუ დამინტერესდი, თუ როგორ იქცევება. და გადავწყვიტე, რომ თქვენს გაგიზიაროთ ეს ცოდნა, თქვენთან ერთად მოგვსო. აქ არის მოცემული სქემა, რომლის მიხედვითაც ჩვენ მოგვწოდ ამ ნაგზავს, ამ უბანს. ესე იგი, საქსო ჩხირებზე ავგრიფავთ 30 თვალს. აკრიფეთ 30 თვალი. პირველი რიგი მოგზოვოთ ჩვეულებებად. ყველა თვალი მოგზოვოთ უკუღმა თვლები. ასე რიგის ბოლომდე. შემდეგ გადავიტანთ პირველ თვალს, ისე რომ არ ვწოვ. პირველი თვალი იქნება უკუღმა თვალი. შემდეგ ვწოვთ 12 თვალს წაღმას. 1 2 3 შემდეგ 1 უკუღმა. შემდეგ ისე 12 თვალი წაღმა. ასე რიგის ბოლომდე. 12 წაღმის შემდეგ ვწოვ 1 თვალ უკუღმას. და ამავე თვალს კიდევ წაღმის. შემოვაკრიალოთ. და ეს იქნება უკუღმა მხარე. ვწოვ ყველა თვალს ისე. როგორც არის განლაგებული. უკუღმა მხარეთ. შემდეგ გადავიტანთ პირველ თვალს. უკუღმა თვალს. ხოლო აი ამ ორ წაღმას ისე ერთად, რომ მარცხნიდან მარცხნივ იყოს გადახდილი. აი ვიდი თვალი წაღმა. 3 4 5 6 ნამატი წაღმა, ნამატი. ორი წაღმა მოვწოვოთ ერთად, ისე რომ მარცხნიდან მარცხნივ იყოს გადმოხატული. ამისათვის მე მოვხსენი ეს წაღმა თვლები და ისეთნაირად მოვწოვა ეს ხომ მარცხნიდან მარცხნივ არის. ეს მარცხნიდან მარცხნივ. შემდეგ უკუღმა თვალს და ვიმეორებ ზუსტად იგივე განლაგებას. აკი. ზუსტად იგივე განლაგებას რაც მოვწოვ. იმას ვიმეორებ და ესე ვამთავრებ ამ. ანუ ესე იგი, აქ ჩვენ გავაკეთეთ ასეთი რაღაცა. უკუღმა თვალი ვწოვეთ. უკუღმა თვალის მერე ორი თვალი, ორი წაღმა თვალი ერთად, ისე რომ მარცხნიდან მარცხნივ იყოს გადახრილი. შემდეგ 6-7 თვალი წაღმა. 1 2
შემდეგ ნამადი, შემდეგ ისე წარმართვალი, შემდეგ ისე ნამადი, შემდეგ ისე ნამადი და ორი წარმართვალი მოგწოთ ეს. ამისათვის მაგრამ შეიძლება გადმოვიტანოთ ეს ფლები და შემოვადრიალოთ. ეს ორი წარმართვალი მოგწოთ ისე, რომ მარცხნივ მარცხნივ იყოს. შემდეგ უკუღ მართვალი, წარმართვალი და დავასრულე ეს რიგიც. მოვატრიალოთ უკუღმა მხრიდან. უკუღმა მხრიდან ყველა თვალს ვწოვთ ისე, როგორც არის გამოკეთებული. უზორის დაწყებიდან ეს არის მესამე რიგი. 1 2 და 3. შეიძლება ასე. გადავიტანოთ პირველი თვალი. უკუღმა თვალი, უკუღმა მოვწოთ უკუღმა. შემდეგ აი ეს ორი თვალი ისევ მოგზოვოთ ერთად. და ვწოვთ ასეთნაირად. ეს თვალი გადავიტანოთ უკუღმა თვალი. შემდეგ ორი თვალი ერთად, ორი წამოთვალი ერთად უგანაკებიდან გამოვიტანოთ ესე. საფი. შემდეგ 6 თვალი, 6 წამოთვალი 1 2 3 4 5 6. ვაკეთებთ ნამად. ვაკეთებთ ნამად. წაღმათვალი, ნამატი, წაღმათვალი. შემდეგ ორი წაღმათვალი ერთად გამოგწოთ. ამისათვის საჭიროა რომ გადმოვიტანოთ ორი წაღმათვალი მარჯვენა ჩხერზე და მოგწოვოთ წინა კედლიდან, იმიტომ რომ უკვე ვიცით რომ ვაკეთებთ ამას მარცხნიდან მარჯვნივ იყოს გამოყრილი წაღმათვალი. შემდეგ უკუღმა თვალი და ზუსტად იგივენაირად ვწოვთ აი აქეთ კაცს. მეხუთე რიგი. ეს წაღმას გადავიტანთ, შემდეგ უკუღმა. ორი წაღმა ერთად უკანა კედლიდან გამოვიტანოთ ზაფი. ხუთი წაღმათვალი 1 2 3. შემდეგ ნამატი, შემდეგ წაღმათვალი, ისევ ნამატი, ორი წაღმათვალი 1 2. შემდეგ ორი წაღმათვალი უნდა მოგხსოვოთ წინა კედლიდან, რომ მარცხნიდან მარჯვნივ იყოს გადახრილი კედელი. აი ეს და მოსწორებული. აი ეს არის ერთი სექცია და ზუსტად იგივეს ვიმეორებთ აი აქეთაც. ვაგრძელებთ მეხუთე რიგის მოგზობას. უკუღმა თვალი და ზუსტად მიმეორებთ აი ამ სექციას აქეთ. აქეთ ზუსტად იგივე განლაგება იქნება ფლების. ანუ ორი წაღმათვალი მოგვწოვოთ ერთად, ისე რომ მარჯვნივ და მარცხნივ იყოს გადახრილი. შემდეგ ხუთი წაღმათვალი 1 2 3 4 5 ზუსტად ისევე როგორც აი აქეთ გავაკეთეთ. შემდეგ ვაკეთებთ ნამატს, წაღმათვალი, ისევ ნამატი, ორი წაღმათვალი 1 2 და ორ წვალს ვწოვთ წინა კედლიდან ისე, რომ მარცხნიდან მარჯვნივ იყოს გადახრილი. ამისათვის გადმოვიტანთ მარცხენა მხარეს წვალს, წაღმოთვლეთ, ვწოვთ წინა კედლიდან.
ეს იყო მეხუთე რიგი. მოგვაწ რეალურად ვსაუბრობთ უკუღმა მხრიდან, ისე როგორც არის განლაგებული. მოგვსოვეთ უკუღმა რიგი და ეს გადავდივართ მეშვიდე რიგზე. ვსაუბრობთ მეშვიდე რიგზე. გადავიტანთ ფალს, რომ ავწოთ, შემდეგ უკუღმა თვალი. ორი წამა თვალი მოგწოდოთ უკანა კედლიდან. შემდეგ ოთხი წამა თვალი. ერთი, ორი, სამი და ოთხი. შემდეგ ნამატი წამა თვალი. ისე ნამატი. სამი წამა თვალი. ერთი, ორი, სამი. შემდეგ ორი წამა თვალი უნდა მოვხსნათ ისე, რომ მარცხნიდან მარცხნივ იყოს გადახდილი. წინა კედლიდან გამოვყავთ ერთი და ერთად ვწოვოთ ორ წამა თვალს. შემდეგ ერთი უკუღმა. დასრულდა ერთი ნახევარი. ზუსტად ასეც ინახევარ სულ დაკეთებს. ეს მეორე. ანუ ორი თვალი ერთად, ორი თვალი ერთად, მარცხნიდან მარცხნივ იყოს გადახდილი ისე. შემდეგ ოთხი წახნაგ თვალი, ერთი, ორი, სამი და ოთხი. შემდეგ ნამატი, წახნაგ თვალი, ნამატი. და სამი წამა თვალი, ერთი, ორი, სამი და ორი უკუღმა თვალი მოვხსოვოთ ისე, რომ მარცხნიდან მარცხნივ იყოს გადახდილი. მარცხნიდან მარცხნივ, წინაპრებიდან გამოვიტანოთ, შემდეგ ვწოვოთ უკუღმა თვალს და ასე დავასრულებთ ეს მეშვიდე რიგი. მოგეთხოვოთ, ვწოვოთ უკუღმა რიგს ისე, როგორც კლები გვიჩვენებს. მეცხრე რიგი. გადავიდეთ პირველი თვალი. ვწოვოთ ასეთნაირად. მეცხრე რიგი. უკუღმა თვალი. ორი წამა თვალი ერთად, ისე რომ მარცხნიდან მარცხნივ იყოს გადახრილი. ხედავთ ალბათ, ხო? აი. ხედავთ, როგორი სახე გააკეთა ამ მარცხნიდან მარცხნივ გადახრილმა წამოთვლებმა. შემდეგ სამი წამა თვალი, ერთი, ორი, სამი. შემდეგ ნამატი, წამა თვალი, ნამატი. ოთხი წამა თვალი, ერთი, ორი, სამი და ოთხი. შემდეგ ორი თვალი გადავიტანოთ ჩხერზე. საკითხავთ შემოვატრიალეთ და ჩამოვასწავთ ისე. ვწოვოთ ორივე წამა თვალს წინა კედლიდან გამოგვაქვს ეს უკუღმა თვალი და მეორე ზუსტად კიდე განლაგებას აკეთებს. ანუ ორი წამა თვალი ერთად, სამი წამა თვალი, ერთი, ორი, სამი. ნამატი, წამა თვალი, ნამატი და ასე შემდეგ. ოთხი წამა თვალი, ერთი, ორი, სამი, ოთხი.
ორი წამოთვალი გადმოვიტანოთ მარცხენა ჩხერზე. შევატრიალოთ. ჩამოვაკეთოთ ის მარცხენა ჩხერზე. წინაფეთრიდან უკუღმათვალი. და ის მეცხრე რიგით დავასრულოთ. შევატრიალოთ უკუღმათვალიდან. უკუღმა მხარეს სოფისი. ლებია კომპლექსი. ოთ ინტერნეტი X. ერთი თვალი გადაგო. უკუღმა კალი ერთი მაგალი. მე ორი წამა ერთად მოგანაკეთებია. მე ორი წამა. ნამატი. ერთი წამა. ნამატი. ხუთი წამა. ერთი. ორი. სამი. ოთხი. ხუთი. ორი წამა ერთად რომ მოვატრიალოთ. დადი. იმეორი პიკიდეს ახეთ. აგეთ არის იმეორი პიკიდეს. ორი წამოვალი. ისა ერთად ორი წამოვალი და ორი წამო. ნამდე. წამო. ნამდე. ეს ორი სამოქი. ხუთი თვალი. ერთი, ორი, სამი. ოთხი. და ამბობთ. თეთრი რიგი მოგწოდოთ. მოვატრიალოთ. უკუღმარით მოგწოდოთ ისე როგორც სხვა დანარჩენი უკუღმარით მოგწოდოთ. ანუ იმის მიხედვით როგორც არ გამოგეთქვით ისე თქო. მეცამეტე რიგი. მოგწოდოთ. პირველი ხალი უკუღმა ორი თვალი ერთად, ორი წამოთვალი ერთად. შემდეგ ერთი წამოთვალი. ნამატი. წამო. ნამატი. შემდეგ 6 წამოთვალი, 6, 1, 2, 3, 4, 5, 6. მე გადმოვიტანოთ ორი წამოთვალი მარცხენა ჩხერზე და შემოვატრიალოთ. ეს ისეა, ეს წამოვიტანოთ. შემდეგ უკუღმათვალი, იგივე წინერო. იგივე წინერო. ხოლო ესე. ერთი წამოთვალი. მოდი. წამოთვალი. ნამოთ. შემდეგ გწოვთ 6 წამოთვალს. 1 2 3 4 5 6 ორი წამოთვალი ისე რომ ისინი შევატრიალოთ მოწოდეთ ძინა კეთლიდან. 1 წამოთვალი. და უკუღმათვალი დავაწყოთ ეს რიგი. ვაკური გამოდით ჩვენი ნაკსოვი. შემოვატრიალოთ. უკუღმარი ქცი აღარ შევჩერდები.
შემდეგ პირველი სართული, პირველი სექცია მოგვწოვეთ. ეხლა ვიწყებთ მეორე სექციას. მეჩვიდმეტე რიგი. მეჩვიდმეტე რიგიდან ჩვენს ნაკსოვს ემატება პატარა გირჩები. პირველი თვალი გადავიტანოთ უგომამ. ორი წაღმა თვალი უკანა კედლიდან ერთად გამოვუყანოთ. ორი წაღმა თვალი, სამი წაღმა, ხოლო უგაცრავად სამი წაღმა თვალი ცალცაკე. ორი, სამი. შემდეგ ერთი თვალიდან უნდა ამოვუყანოთ ხუთი თვალი. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ესეც მეხუთე. შემდეგ უნდა ჩავუყაროთ ჩხირი ისევ იმ თვალში, საიდანაც ამოვიყვანეთ ეს ხუთი თვალი. ესე აი ესეთნაირად გამოვიყენოთ. ეს გაგეთხოთ ირჩი. გაგრძელებთ ქსოვას. ერთი, ორი ძაღმა. ნამატი. ერთი ძაღმა. ნამატი. ერთი ძაღმა. შემდეგ ორი თვალი ერთად შევატრიალოთ. ლები. ესე მოგზოვოთ ერთად. უკუღმა თვალი. ზუსტად იგივე ვიმეორებ აქეთაც. ესე იგი ორი ძაღმა ერთად. სამი ძაღმა. ერთი. ორი. სამი. შემდეგ ერთი თვალიდან ამოვიყანთ ხუთ თვალს. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. დავაბრუნოთ აქ. ამოვიყვანთ თვალს და აქედანაც ის. ზედაც უკვე გაკეთდა ორი გირჩი. შემდეგ ორი წაღმა. ერთი, ორი. ნამატი. ერთი წაღმა. ნამატი. ერთი წაღმა. შევატრიალოთ ლები. წინიდან ვხსოვთ. უგომა. წაღმა და უგომა. მოგვწოვეთ ეს რიგიც. ეს იყო მეჩვიდმეტე რიგი. შევატრიალოთ. უგომა მხარეს ყველა თვალს ვხსოვთ ისე, როგორც არის განლაგებული. მეცხრამეტე რიგი. უგომა. ორი ერთად ჯერ. ორი ერთად. ორი წაღმა ცალცალკე. შემდეგ გირჩი. ერთი, ორი, სამი, ოთხი და მეხუთე. გავაკეთოთ
იგი ერთი თვალიდან ამოვიყვანე ხუთი თვალი. შემდეგ ჩავუყაროთ იმ თვალში, საიდან ამოვიყვანე ეს ხუთი თვალი. ესე და გასულოთ ესე. შემდეგ ვხსოვთ ორ წაღმას. 1 2 ნამატი თვალი წაღმა ნამატი 2 წაღმა და 2 წაღმა ერთად, ისე რომ შევადრიალოთ ეს თვლები. და წინიდან მოგვსოვოთ წინა კედლიდან ესე 2 წაღმა 1 უკუღმა. ეხლა უნდა გავიმეოროთ იგივე აქეთან მეორე ნახევარშიც. ანუ 2 წაღმა ერთად 2 წაღმა ერთად, შემდეგ 2 წაღმა ცალ-ცალკე 1 2 5 თვალი ამოვიყვანოთ 1 თვალიდან 1 2 3 4 და 5. მოგეთქვა 5 თვალი. შემდეგ ჩავუყრით აქ, საიდანაც ამოვიყვანეთ ეს თვლები. ამით დაგვიმოყვა. აი ამოვიტანე ასე. მიგიჩი გამოიჩინე. შემდეგ გირჩი, შემდეგ 2 წაღმა თვალი. 1 2 ნამატი წაღმა ნამატი 2 წაღმა და 2 წაღმაც უნდა მოგვწოდოთ ერთად, ისე რომ შევადრიალოთ. შევადრიალოთ. ოკეი. აჰა. უკუღმა. მოგწოვე უკუღმა მხარე. სოთ 21 რიგს. გადაგვაქვს პირველი თვალი, ისე რომ ამოვხსნით. შემდეგ 1 უკუღმა 2 წაღმა ერთად 1 წაღმა. უნდა გავაკეთოთ ახლა გირჩი. ანუ 1 თვალიდან უნდა მოვიყვანოთ 5 თვალი. ერთი 2 3 4 და 5. ჩავუყრით იმ თვალში, საიდანაც გამოვიტანეთ ეს თვლები. ეს თვალია ძაღლი. მოვიტანთ ზა იმ თვალიდან და შემდეგ აქაც გამოვხსოვთ ამ თვალს და მივიღეთ 1 თვალი. აი ეს. ესეც გავაკეთეთ მესამე გირჩი. ნახეთ საყვარლობა. შემდეგ ვხსოვთ 2 წაღმა თვალს. 1 2 ნამატი წაღმა თვალი ნამატი 3 წაღმა თვალი 1 2 და 3. შემდეგ 2 თვალი ერთად, ისე რომ შევადრიალოთ სათითაოდ 2-ზე. ესე შემდეგ 5 თვალი
იგივეს ვიმეორებთ. ეს რომ იმ ნაკრძალის მეორე ნაწილია. ზუსტად კოპირებული ან ორივე ერთნაირი. ვაკეთებთ ისინ ორი წაღმა ერთად. ერთი წაღმა. შემდეგ ერთი თვალი და ამოვიყვანოთ ხუთი თვალი. ერთი, ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. შევაზომოთ. მოვნახოთ ეს თვალი, მოვნახოთ, მოვნახოთ, აი მოვნახოთ. ნახე სვალი და ახლა აქაც გამოვიტანძავს და გამოვიყვანო. შემდეგ ვაგრძელებთ ასეთნაირად ორი წაღმა, ერთი, ორი, ნამატი, წაღმა, ნამატი და სამი წაღმა, ერთი, ორი და სამი, ორი და სამი. და აქ უნდა გავაკეთოთ ორი წაღმა თვალი ერთად, ისე რომ შევატრიალოთ თვლები. ესე ერთად გამოვკეთოთ, ესეც ესე. ეს რომელი რიგი იყო? ეს იყო 21-ე რიგი. 21-ე რიგი. ეხლა ვქსოვთ 23-ე. არა, უბრალოდ ჯერ უკუღმა ხარი უნდა მოვქსოვო. ისე როგორც განლაგებულია თვლები. და შემდეგ გადავიდეთ 23-ე რიგზე. და გადავედით 23-ე რიგზე. 23-ე რიგი. პირველ თვალს გადავიტანთ ისე რომ არ მოგვსოვთ. ერთი უკუღმა. შემდეგ ორი წაღმა თვალი ერთად. ერთი თვალიდან ამოვიყვანოთ ხუთი თვალი. უყურეთ. ერთი, ორი, სამი, ოთხი. ოთხი. შემდეგ ეს ჩავაბრუნოთ იმ თვალში, საიდანაც ამოვიყვანეთ ეს ხუთი თვალი. ეს თვალი არის მე აქ ესე გამოვიყვანოთ საფითა. აქედანაც გამოვიყენოთ ეს. განვაგრძოთ შემდეგ ორი წაღმა. ერთი, ორი, ნამატი, წაღმა, ნამატი, ოთხი წაღმა, ერთი, ორი, სამი, ოთხი. შემდეგ გადავატრიალოთ ეს ფლები, შევატრიალოთ უბრალოდ და ისე მოვწოვოთ ერთად წინა კეთრიდან ერთნაირად და უკუღმა. იგივეს ვიმეორებთ. იგივეს ვიმეორებთ მეორე მხარესაც. ორი წაღმა ერთად. ერთი თვალიდან ამოვიყვანოთ ხუთი თვალი. ერთი, ორი, სამი,
სამი ოთხი და ხუთი. შემდეგ ვაბრუნოთ ისევ მწვავში, ეგენით გამოვიყვანოთ. ეს მოვიტანოთ ეს ასე. შემდეგ ორი წაღმა, ერთი, ორი, ერთი ნამატი, ერთი წაღმა, ერთი ნამატი, ოთხი წაღმა, ერთი, ორი, სამი, ოთხი. შევადრიალოთ ცვლები, იმიტომ რომ ორი წაღმა უნდა მოგვწოვოთ, მარცხნიდან მარცხნივ გადმოხრილი ორი წაღმა. ისე ერთი უკუმა, ერთი წაღმა და ასე. ეს რიგს დავასრულეთ. მინდა რომ კარგად დაინახოთ. ნახეთ როგორ ელამაზია. აი ამ დიდ განათებას გამოვთავ. ვსოლთ 25 რიგს. პირველი უკუღმა თვალი, ორი წაღმა თვალი ერთად, ორი წაღმა თვალი ცალცალკე, ერთი, ორი, შემდეგ ნამატი, ერთი წაღმა თვალი, ნამატი, ექვსი წაღმა, ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი, ექვსი. შემდეგ ორი თვალი. არ მიცოდეთ, რაღაცა შემეშალა მგონია თვალში. აი აქ ხუთი თვალი უნდა ყოფილიყო. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. ეს ერთი ზედმეტია. ამიტომ საჭიროა ყოველთვის აი თვლების გადათვლა, იმიტომ რომ ერთი თვალი მომივიდა ზედმეტი და უკვე ვერ ჩარჯდა უზორი თავის ადგილზე, როგორც იყო საჭირო. თვლები ვერ ჩარჯდა. ახლა შემდეგ აი ეს ორი თვალი ერთად უნდა მოგზოვოთ, ისე რომ შევატრიალოთ თვლები. და უკუღმა თვალი. აი ეს უკუღმა თვლები, ეს უკუღმა თვლები აწონასწორებს ნაქსოს და ამავე დროს ყოფს კიდევაც შუაზე. შემდეგ ვცოვთ აქ ორი, ორი წაღმა თვალი ერთად, ორი წაღმა თვალი ერთად, ორი წაღმა თვალი ცალცალკე, ერთი და ორი. შემდეგ ნამატი, წაღმა თვალი, ნამატი, ხუთი თვალი, ხუთი წაღმა თვალი, ერთი, ორი, სამი, ოთხი, ხუთი. შემდეგ შევატრიალოთ ეს თვლები, ისე მოგზოვოთ ორი წაღმა, ერთი უკუღმა, აღმა, უკუღმა. მოგწოვეთ 25 რიგი. შემდეგ ვწოვთ უკუღმა რიგს. მოგწოვე უკუღმა მხარე. და ეხლა ვგწოვ 27
27 რიგს. გადავიტან პირველ თვალს. ერთი უგუმა. ორი წაღმა. ორი წაღმა ცალ-ცალკე. ერთი ნამატი, ერთი წაღმა. ერთი ნამატი. ხუთი წაღმა. ერთი, ორი, სამი, ოთხი და ხუთი. ორი წაღმა თვალი უნდა მოვხსოვოთ ერთად, იცი რომ შევატრიალოთ ეს. ერთი უგუმა. შემდეგ მივედით აი ამ გამყოფ ზოლთან. ჩვენი გამყოფი ზოლი ამ შემთხვევაში არის ეს უგუმა თვლები და ზუსტად იგივე შემეორებთ, რაც აქეთ არის, რაც აქეთ მოვხსოვეთ. მოვატრიალოთ უგუმ უგუმა რიგს. 29 რიგი. ყველაფერი მეორდება თავიდან. მოგსოვე ნიმუში, რომელიც ამოვიღე იაპონელი ქალის ჰიტომიშიდას დიდი კოლექციიდან. ერთ-ერთი იყო აი ეს უჩვენიერი ნაქსოვი სქემასთან ერთად. ასეთნაირად დღევანდელი გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა. დაიმატეთ ჩემი არხი, მონიშნეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ აგრეთული ახალი ვიდეო გაკვეთილები. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონებას. ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩემთვის, რომ განაგრძო ვიდეო გაკვეთილების ჩაწერა. მომავალ შაბათში.